ლიტერატურა ქმნის არა მყარ, გაქვევებულ, უძრავ სინამდვილეს. Aramet marat sualebats, marat kmnats. Originaluri azrebi makhvelgonivruli mignebebi zusti formulirebebi da tkhrobis laghi manera. Asi akhasiateben literatorebi akhalgazrda mtargnelsa da kritikos romelmats kritikuli krebuli pirvalad gamotsa. Tsignchi romelits Oktay Kazumovma tavis pedagogs Revas Siradzes miuzghna kartveli da azerbaijaneli 11 avtori shemokmedeba 12 tserilshia mimokhiluli. Ჩვენი თანამედროვე პოეტის მერე შეგიძლია თქვა წაიკითხოთ 19 საუკუნის აზერბაიჯანელ მოღვაწეზე მირზა ფათალი ახუნდოვზე რაღაც წერილი. ან და აბოს წამების შემდეგ მაგალითად ბოლოში გზუიათ კვარაცხელიაზე წაიკითხოთ. ზოგჯერ საკუთარ შემოქმედებასაც აკრიტიკებს, ამბობს რომ ეს პროცესი ერთდროულად სახალისოცაა და სასარგებლოც. გული თუ გაგიტეხე მაპატიე, შიგ ჩახედვა მინდოდა. ვინც არ მომეწონა არ დავწერე. ანუ შეიძლება ამით მივხვდეთ. იყვნენ ისეთები, ვინც ძალიან მომწონს დღემდე, მაგრამ ვერ ვწერი. კრებულში ავტორი ქართულ და აზერბაიჯანულ ლიტერატურას შორის პარალელებსაც ავლებს. ლეილი და მაჯნუნში მაგალითად სუფიური მსოფლმხედველობა იმის მიხედვით არ შეიძლება იდეალური სიყვარული განხორციელდეს ამ ქვეყნად. რუსთაველი ასე არ აკეთებს და გენიალურია რუსთაველი. რა თქმა უნდა, ნიზამიც გენიალურია, ოღონდ მათი გენიალურობა სწორედ ამ სახეს ხოვებშია. თარგმნა საკმაოდ გვიან დაიწყო. დიდხანს მიიჩნევდა, რომ წერა საერთოდ არ შეეძლო, თუმცა რაც დაიწყო, მას შემდეგ არ გაჩერებულა. ზუსტად რამდენი ლექსი აქვს ნათარგმნი არ იცის. თარგმნის როგორც ქართულიდან აზერბაიჯანულ ენაზე, ასევე პირიქით. ეს არის მრავალმხრივი ინტერესების მქონე ადამიანი, რომელიც ღრმად ერკვევა როგორც ქართულ მწერლობაში, ისე აზერბაიჯანულ მწერლობაში და შეიძლება ითქვას, რომ ხიდი აქვს გადებული ამ ორ ლიტერატურას შორის. კრიტიკას, ესეისტიკას ფიქრობ მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ჩვენი გამომცემლობების მხრიდან, რადგანაც ეს არის როგორც თანამედროვე, ისე ადრეული ხანის მწერლობაზე საკმაოდ საინტერესო ორიგინალური დაკვირვებები. თანამედროვე და შუა საუკუნეების ქართული და აზერბაიჯანული მწერლობის კრიტიკული ნარკვევის პრეზენტაცია გამომცემლობა ინტელექტში 19 საათზე შედგება.